განვიხილოთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასტრონომიული ოპტიკური სისტემა, რომელიც ცნობილი არის გუშუჯინის ტელესკოპის სახელით. და უფრო ფართოდ გავრცელებულია ასტრონომიულ ლიტერატურაში მისი აბრევიატურა LEMOS. ანუ იგი არის იშიფრება როგორც Large Sky Area Multi Object Fiber Spectroscopic Telescope. ესე იგი, ეს არის ის პრაქტიკულად მრავალ ობიექტიანი უჯრედო ოპტიკურ ბოჭკოვანი სპექტროსკოპიული ტელესკოპი. და ეს არის ჩინური ტელესკოპი, ჩინური სისტემა. და მას გააჩნია მეტად ორიგინალური კონსტრუქცია. კერძოდ, ჯერ შევხედოთ თვითონ ამ ტელესკოპის გუმბათს გარეგნულად. მთლიანი სისტემა განთავსებულია ამ ორ შენობაში. შემდეგ დაუბრუნდეთ ისევ ტელესკოპს. ჩვენ ნახეთ ქვედა სურათზე ორ დიდ სვეტზე და ყოფილ დახრილი ფორმის გვირაბი. გვირაბში მთავარი სვეტის მაღალი სვეტის პირდაპირ იმყოფება დიდი ზომის სარკე, რომლის დიამეტრი არის 6.77 იასედი მეტრი, 6.9 იასედ მეტრზე დაახლოებით მართკუთხა კონსტრუქცია გააჩნია მას. იგივე კონსტრუქცია, იგივე ფორმა აქვს, ოღონდ შედარებით ძირია მეორე ტელესკოპი, მეორე სარკე, რომელიც ცნობილი MA სისტემ სახელით. ეს არის 5.72 სანტიმეტრი სიგრძე და 4.4 მმ სიგანე. შემდეგ თვითონ ეს შედარებით მცირე ზომის სარკე მოთავსებული არის მოცემულ გუმბათში, იხსნება კოშკში გუმბათი, როდესაც იხსნება მოცემულ სარკეზე ეცემა გამოსხივება. შემდეგ იგი გადაიგზავნება და არეკულა ხდება შედარებით დიდი ზომის, ანუ MB სარკისაგან და შემდეგ. და იგი შეიკრიბება ფოკალურ სიბრტყეში, სადაც განლაგებული არის 4000-მდე ოპტიკურ ბოჭკოვანი ერთეული, რომელიც კაბელების მეშვეობით გადაეცემა სპექტრო 16 სპექტროგრაფს, რომელიც განლაგებული არის დაბლა სართულზე მოცემულ სვეტში. ერთი სიტყვით, მოცემულ ნაწილში განლაგებული MA, ანუ მცირე ზომის ამრეგლისებრი, ამ მოცემულ ნაწილში კიდევ გვაქვს დიდი ზომის სარკე, საიდანაც განმეორებით არეკლის სხვები იკრება ფოკალურ სიბრტყეში. და შემდეგ იგი კაბელების მეშვეობით, გოჭკოვანი კაბელების მეშვეობით დაბლა სართულზე მყოფ სპექტროგრაფს გადაეგზავნება. და საინტერესოა, სად მდებარეობს ტერიტორიულად? იგი მდებარეობს ჩინეთში, დედაქალაქ პეკინის სიახლოვეს, 180 კილომეტრი ჩრდილო-აღმოსავლეთით. შემდეგ თვითონ ადგილ მდებარეობას ქვია ქსინლონის სადგური, ჩინეთის ნაციონალური ასტრონომიული ობსერვატორიის და დეპარტამენტის სურათი მოცემული არის აქ მთლიანობაში, ცოტა შორეული ხედით. და აღსანიშნავია, რომ ზღვის დონიდან შედარებით დაბალი არის, კერძოდ 960 მეტრზე. შემდეგ აქვე მოყვანილი გვაქვს მისი კოორდინატები 40 გრადუსი 23 მინუტი და 29 სეკუნდი ეკვატორიდან ჩრდილოეთით და 17 გრადუსი 34 მინუტი და 30 სეკუნდი გრინვიჩის მერიდიანიდან აღმოსავლეთით.
და თვითონ ასე რომ ვთქვათ, ორგანიზებას აქ დაკვირვებებს და საერთოდ ამ ობსერვატორიას პატრონობს ჩინეთის მეცნიერებათა აკადემია და ქვემოყვანილი გვაქვს მოცემული ტელესკოპის ვებსაიტის ლინკი და ყველა ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია შევიდეს ამ საიტზე და გაიგოს უფრო ძლად ნებისმიერი სახის ინფორმაცია. და ეს სახელდება გუშუჯინის ტელესკოპი ეწოდა ცნობილი ჩინელი მეცნიერის გუშუჯინის პატივსაცემად, რომელიც ცხოვრობდა 19 საუკუნის მეორე ნახევარში და 14 საუკუნის დასაწყისში. ხო, დიდი სარკე, ანუ MB შედგება 37 6-5 სეგმენტისაგან, ხოლო მცირე 24 6-5 სეგმენტისაგან. საერთოდ, აი სინათლის შეკრების თვალსაზრისით ეკვივალენტური არის ეს სისტემა 4 მეტრიანი, 4 მეტრი დიამეტრის მქონე სარკისა. შემდეგ როგორც აღნიშნეთ, ფოკალური სიბრტყიდან და ფოკალური სიბრტყე, აი ვარგისი ნაწილი ფოკალური სიბრტყისა წარმოადგენს 1.75 მეტრი დიამეტრის წრეს პრაქტიკულად, რაც შეესაბამება საკმაოდ დიდი კუთხოვანებს, ეს არის 5 გრადუსიანი ველი. და რაც საშუალებას აძლევს მასებო მუშავე ასტრონომებს განახორციელოს ერთდროულად 4000-ზე მეტი ობიექტის დაკვირვება. შემდეგ ტელესკოპზე მიმდინარე ძირითადი სამუშაოები არის. გარე გალაქტიკური ობიექტების სპექტროსკოპული მიმოხილვა და სამყაროს სრულ მასშტაბიანი სტრუქტურის შესწავლა. და მეორე, ვარსკვლავთა სპექტროსკოპული მიმოხილვა ჩვენი გალაქტიკის სტრუქტურის დეტალური შესწავლის მიზნით. აი, განსაკუთრებით აქტუალურ ამოცანას კი წარმოადგენს მეტალებით ღარიბი, აი ჩვენი გალაქტიკის ხალოსეული ვარსკვლავების აღმოჩენა და კვლევა. და მართლაც დამეთანხმებით, რომ აი ეს ჩინელმა ასტრონომებმა სპექტროსკოპიული დაკვირვების მიზნით საკმაოდ ორიგინალური კონსტრუქცია შეიმუშავეს და აღსანიშნავია, რომ თითოეულ სპექტრ ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 16 სპექტროგრაფზე ხდება ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელების მეშვეობით მიღებული სიგნალის გადაცემა და თითოეული სპექტროგრაფიდან მიერთებულია საკმაოდ დიდი ზომის 4096-4096-დან პიქსელიანი მუხტით კავშირიანი მიმღები, რომელსაც გააჩნია i2 ტიპის ჩიპი, ანუ ეს ორი პრაქტიკულად ახლებური დიზაინი არის და მიდგომა მას გააჩნია ეგრეთ წოდებული ლურჯი ბოლო, რომელიც გამგრძნობიერებულია 3700 და 5900 ამსტრემში და წითელი ნაწილი ეგრეთ წოდებული 5900-დან 9000 ამსტრემ დიაპაზონშია გამგრძნობიერებული. ანუ შესაბამისი საფენები ნახევარგამტარული მოცემული ნაწილების აი გასხოვებული ქიმიური შემადგენლობის არის. თუმცა აქ არსებობს ზაპროგრამათა პაკეტი, რომ ჩვენ აი სპექტრში რომ რეალურად როგორ არის ცალკეური ტალღისიგნალების ენერგია განაწილებული, რომ ობიექტური სურათი მივიღოთ. და აღსანიშნავია, რომ მოცემული სისტემის მეშვეობის სპექტრული დაკვირვების ჩატარება შესაძლებელია იმგვარად, რომ ერთ საათნახევრიანი ექსპოზიციის პირობებში შესაძლებელი არის დავაგვირდოთ 20.5 ვარსკვლავი სიტის ობიექტებს. და აღსანიშნავია, რომ ვინაიდან სპექტრული დაკვირვების დროს ენერგიის გადანაწილება ხდება გარკვეულ არეზე, გარკვეულ ზოლოვან არეზე, ცხადია უფრო ხანგრძლივი ექსპოზიცია სჭირდება, რომ იგივე გაშვების სიმკვრივე მიიღოთ, რაც მაგალითად ფოტომეტრიული დაკვირვებისთვის. მაგალითად საათნახევრიანი ექსპოზიციის განმავლობაში 20 ვარსკვლავი სიდიდეს რა გაშვებას შეესაბამება, გაშვების სიმკვრივე მიმღების ზედაპირზე, ეს პრაქტიკულად უდრის იგივე ექსპოზიციის პირობებში ჩვენ შეგვეძლო მიგვეღო 22 ვარსკვლავი სიდიდის აი წერტილოვანი ობიექტის იგივე გაშავების ქონე გამონასახი.